ზაგუგლები ეჩვენებენ. ვეროსთან უნდა მივიდეთ ტაშკენტზე. ახლოდან ხარ ჩასაყლაპი დავით. შორიდან? შორიდან არ ჩანხარ, შეოხერო. თან ბიჭო რაღაც მსუბუქია, პატარაა, კაია, კომპაქტურია, საკაიფოდ დაჯდა რა. ერთი ერთია შენთვის რა. კი. სურეკა? ვაიმე 8 საათიდან აქ ვართ მე მგონი ბეჟო. ზრუნავ შენს ჯანმრთელობაზე, რომ სუფთა ხაერზე მეტი ხანი იყო. აი ხო. რა, ბევრ რამაზ ბრალი აქვო რა, გუროს ვეუბნეობდი. რატო და ყველა ვიდეოში უნდა ჩვანდეო და ჩვენ ახალ კომიუნითიში მოხდება ეს ვიდეო პირველადო. ჩემი წლევანდელი პირველი გასვლა, სად მოვკვდი ქალი კუხნაში. ფრანგულად ეგ როგორ უნდა ვთქვა ე? წაიმღერე რა. ვაი გურო რაღაცა ხდება რაციებზე. არაფერზე ვდარდო, არაფერი მიჭირს. ჩემსკენ გადმო გურო, ჩემსკენ დაბალი თოლი აქვს. რა ვიცი, მარტო ღმერთმა იცი ხა რა გვითხრა. ნინა, შენც თუ ჩაჯექი, იცოდე რომ მოგვიწევს ლაფათკა. უნდა გადმოვიდეთ მანქანებიდან და სახლებში წავიდეთ. უკნიდან ხო არ ჯობია რომ ამოხვიდე, სადაც როგორც ჩვენ ვართ ამოსული. გურო, ჩვენც რომ მოღვადგე უკნიდან უფრო გავწევთ რა, მე მგონი, არა? მოკლედ გურო უკნიდან ვითხოვთ ორი მანქანა რა. ჯონ რემბო. ხო არ გსივა ძმა? თავი შემომაყოფინეთ რა, რო გავთქვე ცოტა. Привет, ნინა. Привет, привет. მესამე მიეცი. ჩაადგი. ძალიან მძიმე თოვლია რა. მე გაზი. აი ხა გაზი და გაუყარე ბოლომდე, მიდი. მოდი, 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 მოდი. დადექი თითის ვერებზე. ახ. მოკლედ ეხა ვინ გაასწრებს რა სამ დათვლაზე? რას იძახი, დავაი! გამოგივი, კიდე ახდი, ხო? აჰა ძმა, აჰა ძმა. ავართე ბავში ცოტა. ნინა, აუშვი გაზ ფეხი? ჩაჯდება ერთი, მიუჯდება მეორე ეგრევე. ამ უკან ორივე გავიჭედით. აი ამ ერთხელ მოვალთ. ნუ გასაუში ფეხი. გავიჭედეთ სამივე მანქანა. ჩავუდეთ ბენზინის კანისტრა. აბა მიდი ნელ-ნელა. ვერ ჭიდებს. არა, არა, არ მიცე დიდი გაზი. ჩვენ მყარად ვზივართ, ვერ ამოგყავს და თქვენს კი რა ხდება, არის რამე შანსები? ნინო, რას აკეთებ, ნინო? აი რას ვაკეთებ? გაერჭო ასე ირბინა ირბინა. გამოვჭიმეთ. ყველაფერი რაც კი რამე გაგვაჩნდა, მაგრამ დაგვაკლდა ერთი 30 მეტრი. 24 7-ზე. ეგ არის. არაფერზე ვდარდო, არაფერი მიჭირს. ნინას მანქანას მოხსენით კევლარი. ესე ვიმალებით. აი დინამიურმა წაგვიღო. ჩაწექით, რა ვიცი, კარებებს მოეფარეთ რაღაც ქენი. გურო გამოდი რა. ძალიან მხიარულად ვარ. ძალიან. 24 7-ზე როგორც თვით. გაემართლებინა ჯგუფს სახელი არ ვიცი რა. აი მერე რა იქნება, ეგ არ ვიცი. წინა ხიდი არა. შარში ვართ. რა ხდება ბიჭებო? აი წვავ უნდა შევსვა. რადიატორებმა გააბართა. რადიატორები ხო გავტესტეთ? ყაისნაღი უნდა ახლა. ყაისნაღი კი არა. ვერ იცი რა. ორ მანქანას მიგვათრევს რა დავირიგებ. მომენტში ჭიდებს, მომენტში ჭერდება. ომი დამთავრდა, მშვიდობის გეშინოდეთ ხალხნო, ხო იცი? სანტიმეტრებით, მაგრამ მიდი. როგორი ამინდია ბეჟუ? ზე გვაჭერს ცოტა. აყირავებს ნახე. მოისმენთ წამე. მიდი, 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 მიდი. წავედით, მაგრამ თუ წავედით. ჩავჯექით. მე გვაქვს კარგად საქმე, აბა უკათ მიხარ. და მე რამდენი აღარ ვიცი დაგვერია. ვერ ვძვავ. მერა გვაქვს კარგად საქმე. რა ვქნათ, გურო? გაზი ვფიქრობ ახლა ზუსტად, აი რა ვიცი. არ დავტრიალდეთ ჩვენ, მოვიდეთ? არა, არა, რა აზრი აქვს რომ მოხვიდეთ? და მე რამდენი რაღაცა არ გამოვა ასე. რა ვქნათ ბიჭებო და გოგოებო? ბიჭო დავიწარი. აუ როგორ გვიხარია პატარა ბავშვები ვით. მადლისთვისაო, შავი დღისთვისაო. გავდივართ. გამოგვაგათბა. გავდივართ, გათბა? აუ რაღაცა სუნი დგას და შენი სუნია აი მისი კატალიზატორის თუ ჩემი თუ რა ხდება? იწვა ლობიობი იწვა გურო. რა შემიძლია გლახათაო. ეს რა არის, რეები ყრია. აი ქვები ყოფილიყო და რეები ყრიანო. უკვე ცუდათა ვარ. ხელი მოგიტანეთ საჭმელი გლოვოთი მოვედით ვიცი და გლოვოთი ეგ არა ვოლტია. ეგრე გაიარე თუ სხვას ნახავ გენაცვალე ჩვენს გარდა მიეცი ეგ საჭმელი, არ არის პრობლემა. იცი რას გეტყვი. მეგობრებო, ხო კარგად ვერთობით 24 7-ზე. ვაფშე საკაიფოდ. ამას უკან სამზარეულო აქვს, შენ ხედე რა ხდება. შენ ვერ ულავადე ნაკლები რითი გონი ვარ. წელი იანვარი კუხნაში იყო. რატომ იყურები? გადმოდი, გადმოდი. არა. მშვიდობით ვიაროთ. ეხლაო დედაჩემიო საჭმელებს აკეთებდო. თან ჩუდა მოძრაობთ ხალხო, მოძრაობთ, არა ბედნიერება. დღევანდელ დღეს აქ ვამთავრებთ, დილამდე. არა მოდი. წავიდა ფაქტიურად. წავიდა და ეგ. კი, წალკაშია უკვე, წალკაში. წავიდა. მოვედით. კარგი მუშაობა. არ გამოვიდა. ვერ ვჩერდებით აქ ვერსად. წავედით გვეჩქარება ჩვენ. აბა ჰე და აბა ჰო. წინა წვალობდით მეგონა რა, არ მეგონა რომ ამოვიდეთ. მფარველმა ანგელოზმა ამოგვარტყა ფრთა და ამოგვაგდო წყალი. 12 წუკლია 20 წუთი. იქ რო ვიყავით 10 ნახევარი იყო. უკან დაბრუნებულები აღარ დაგინახოთ არც ერთი. ზაპასკა დავბლოკო, ხო? ზაპასკა დავიბლოკე უკან, რა ვერ დატრიალებს მთავარი ეგ არის. ასე დადგა აი. კატა გააკეთა. ყველა ცივა. არა. ზღვაზე ვარ რა. ტალღების შრიანია. აბა, ბერ შენ აქ საიდან? ნუ პაკრიშკას შეხედე, ტრიალებს წინა. გააჩერ, გააჩერ, აქ სულ დავძრავთ. გააჩერ. ბოლომდე, ბოლომდე! ჩვენ ვართ ქართული. მოდი აბა, მოდი. ცოტა ძალიან არ მოხვიდე ოღონდ. რა ხდება? ჩაჯდა ორივე. ორივე ჩაჯდა და არაფერზე ვდარდო, არაფერი მიჭირს. სიბნელეში მეშვება მარჯვენა მარცხენა. რთულად მივდივართ. მაგრამ მივდივართ. ორი კი გაჭედვა, სამივე მანქანა ჩავჯექით. როგორ ვიმალებით და ამოყვესო. გადავიდა. ჩვენ რა ვქნათ ჩვენ? კიდევ ერთი დაბრკოლება. არ გიჯერებს ვინმე? სტროპა დაიჭიმა, ხო ხედავ შენ სტროპას? მეც დავიჭიმე. აღარ შემილია. ამოვედით ასფალტზე. 5 საათია, 6 დაიწყო და სამსახურში მიდიხარ. 6 საათია. აბა როგორი იყო? 24 საათი. ტიპზე გადავრჩით ჩარჩენას. ხო. უარი გასვლა იყო ის. სუფთა იყო 24-7-ზე. წავედით აბა მომავალ შეხვედრამდე.